studija. მოგესალმებით, ბადუცემულო რადიომსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. სამუშაო კვირას იწყებს ღია სტუდია თქვენთან ერთად თქვენთვის და როგორც ყოველთვის ორშაბათი პოლიტიკა ეკონომიკას ეძღვნება. ამ თემებზე გვაქვს ხოლმე მსჯელობა ღია სტუდიაში. დღესაც ასე იქნება და რასაკვირველია, ისევ და ისევ არჩევნები მომავალი მეორე ტური, რომელიც უკვე რომლის თარიღიც უკვე გამოაცხადა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ და ვითარება არჩევნების შემდგომი და მეორე ტურის წინა. ასე რომ ეს ძალიან სერიოზული თემებია, ვიცით ჩვენ რომ ყველა თქვენგანს ეს აინტერესებს და ამიტომ თქვენთან სასაუბროდ მოვიწვიეთ ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი, პოლიტოლოგი ბატონი ზვიად აბაშიძე. მოგესალმებით ბატონო ზვიად. მოგესალმებით. მადლობას მოგესალმებით მობრძანებისთვის და ეს თემები მიმოვიხილოთ ჩვენს მსმენელებთან ერთად, რომელიც უკვე დავაანონსეთ არამხოლოდ ახლა ამ წუთას, არამედ ჩვენს ვებგვერდზეც ალბათ მოდმე მსმენელებმა იციან, თემას გაეცნენ, რომ ბატონი ზვიადი ამ თემაზე ისაუბრებდა დღეს გადაცემაში და ალბათ აქედან გამომდინარე კითხვები შეიძლება გაუჩნდათ ჩვენს მსმენელებს, უკვე წინასწარ შეიძლება მოფიქრებული აქვთ რა უნდა კითხონ თქვენ და როგორ უნდა გაკეთდეს. ამისათვის ტელეფონების ნომრებს შეგახსენებთ: 240-91-92 და 240-92-92 ტელეფონები ჩართულია. ბატონი ზვიადი თქვენ შეკითხვებს ბუნებრივია უპასუხებს. ბატონ ზვიად, მოგლეთ რომ მიმოვიხილოთ ეს ვითარება, ალბათ ზოგადად იმის თქმა შეიძლება, რომ მართლაც დემოკრატიული პროცესი მიდის ჩვენს ქვეყანაში, ნორმალურად მიდის, იქ რაღაც ექსესებიც იყო, რაღაც გართულებებიც იყო, მაგრამ ეს იყო ეპიზოდური და ზოგადად მთლიანობაში პროცესი მიდის, თუნდაც ის რომ მეორე ტური, რაც ასე უცხო იყო ზოგადად ჩვენი არჩევნებისთვის, მეორე ტური გახდა ჩვეულებრივი მოვლენა. წინა არჩევნების დროსაც გვახსოვს ჩვენ მეორე ტური, ახლაც საპარლამენტო არჩევნების შემდეგაც მეორე ტური ინიშნება. ესეც სწორედ დემოკრატიის მაჩვენებელია და თქვენი შეფასება როგორია ამ სიტუაციის? ამისამოთ კიდევ ერთხელ კი შეიძლება ასე ითქვას, რომ ну გარკვეული ნაბიჯი, მაგრამ ქვეყანა მაინც მიდის დემოკრატიული სახელმწიფოსკენ და ნამდვილად არ მიდის დიქტატორული სახელმწიფოსკენ, ეს ფაქტია. ახლა არჩევნები თვითონ მოგესალმებით მარტო ხმის მიცემის პროცედურა არ არის, ეს მთელი წინა საარჩევნო კამპანია და ეს ყველაფერი. ახლა შესაძლებელია ჩვენ გარკვეული, ну ასე ვთქვათ, რაღაც ხარვეზები მოძებნოთ როგორც წინა საარჩევნო კამპანიაში. საძებნე არ არის, შეიძლება ხელისგულზეც დევს კი ბატონ. არაფერი, როგორც ეს იდეალური არაფერი არ არსებობს, მითუმეტეს პოლიტიკურ ცხოვრებაში ყველაფერი, ასე ვთქვათ, ფურსელზე დაწერილის მსგავსი არაზრუსის პრაქტიკაში არ ხორციელდება, მას არ აქვს გარკვეული განახლება. მაგრამ თანამედროვე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არჩეულს ჰქონდა უფლება არჩევანისა, ასე ვთქვათ, და პოლიტიკურ პარტიებს ჰქონდათ საშუალება და უფლება, რომ ვთქვათ, საკუთარ თავს წარედგინათ ამ არჩევნებისთვის. ეხლა ვინ როგორ წარუდგინა, იმის მიხედვით ჩვენ შედეგებს გვაქვს ახეთზე პრაქტიკულად. ეგ შედეგებს გვინდა ერთგვარად რომ მიმოვიხილოთ. კი, აი თუნდაც ახლა დიდი და მაპატე კითხვა გვაქვს, წინასწარ ასეთი კითხვა ქონდა მომზადებული, რატომ ვერ შეძლებს ყოფილი კოალიციის წევრებმა, პოლიტიკურმა პარტიებმა ბარიერის გადალახვა? კი, ეს საინტერესო, ეს არის ალბათ ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ. ერთი, ახლა ჩვენ შეიძლება ზოგადად პირველი ნაკლი მოუძებნოთ, რომ მათ შეიძლება დაუწუნოთ გარკვეული კამპანიური პროცესები, რომ წინა საარჩევნო, რომ მათ ასე ვთქვათ ამორჩეული გული ვერ მოინადირეს, ვთქვათ ვერ მიაწოდეს ის ინფორმაცია, რომელი ინფორმაციის მიხედვითაც ამორჩეულს გაუხდებოდა, ესე იგი გაუჩინებოდა მოტივაცია, რომ მასობრივად მათთვის სხვა მიეცა. ეს ერთი, მაგრამ მეორე ალბათ ყველაზე, ესე იგი არსებით მაინც რაც არის, ჩვენთან მოიხსენათ პოლიტიკური პარტიების წარმოშობის და მის ფუნქციონირების მექანიზმი ასეთია, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენთან პოლიტიკური პარტიები არ ეყრდნობიან რაიმე მყარ სოციალურ ჯგუფებს, ხო, რომელთან უკანაც ეს უნდა იყოს მათი რეპრეზენტაცია, ანუ წარმომადგენლობა, ვთქვათ, საკანონმდებლო კრებებში. ამიტომ მითუმეტეს თუ ისინი წვრილ-წვრილ დაშლილ მდგომარეობაში იმყოფებიან, ის ამორჩეველიც კი, რომელიც მათ ხმის მისაცემად არის, ასე ვთქვათ, განწყობილი, ზოგადად ეს ხმები იყოფა. ამ შემთხვევაში მათმა დაქსაქსულობა, ასე ვთქვათ,
და ხშირია შემთხვევები, რომ ეს პარტიები რამდენიმე მათგანი, აი მაგალითად ავიღოთ რესპუბლიკური პარტია, თქვათ ავიღოთ თავისუფალ დემოკრატები, ნუ გაცხადებული ფორმით ყოველ შემთხვევაში ორივე ითვლება, რომ ისინი არიან ლიბერალური პარტიები, არიან ევროპული ლიბერალური მოძრაობის წევრები. სულფასოვანთ ასოცირებული ხაზუსტად არ მახსოვს, მაგრამ უნდა ყოველ შემთხვევაში დაკავშირებულიან მათთან. ესე გამოდის, რომ იდეურად ამ ორ პარტიას შორის არის, ესე იგი, თქვათ მსგავსება, უფრო მეტი მსგავსება, ვიდრე განსხვავება. ასე იგი, ეს გამოდის, რომ მათ რომ მოახერხონ ამ ხმების მობილიზაცია, გარკვეული კოალიცია უნდა შექმნან, არა კიდე თქვა დაიმატონ ის პარტიებიც, რომლებიც ასე თუ ისე მსგავს რაღაც ესე თქვა იდეებს იზიარებენ. ამ შემთხვევაში ბუნებრივია ეს ძალები უფრო სერიოზულად მოჩანან საზოგადოების თვალში და საზოგადოებას უკვე უჩნებანდობა, რომ თუ მათ გადასცემს თქვა ხელისუფლების გარკვეულ ნაწილს, მათ ექნებათ იმის უნარი, რომ განახორციელონ ასე თუ ის ასე თქვა რეფორმა პროცესი თუ ასე შემდეგ. ანუ ბატონო ელემენტარული არითმეტიკი, თუნდაც ეს ორი პარტია რომ გაერთიანებულიყო, აი იმ ელემენტარული არითმეტიკით ისინი ბარიერს ძლებდნენ ერთად. შესაძლებელია უფრო მეტიც აიღოთ ხმა, იმიტომ რომ უფრო სერიოზულად წარმოჩნდებოდნენ ისინი, ვიდრე ახლა წარმოჩნდნენ არჩევნების წინ. მაგალითად, ძალიან სუსტი საარჩევნო კამპანია ქონდა ჩემი თვალსაზრისით რესპუბლიკურ პარტიას. ეს არ გავდა პარტიის საარჩევნო კამპანიას, ეს იყო რაღაცა არასამთავრობო ორგანიზაციის წინა საარჩევნო კამპანია, რომელიც მოითხოვდა რაღაც გათავისუფლებას, რაღაც არდისკრიმინალიზაციურ მოქმედებას და ასე შემდეგ, რომელიც კი შეიძლება პოლიტიკურ პარტიას ჰქონდეს მის ცენტრალურ საარჩევნო ასე ვთქვათ ერთ-ერთ ელემენტად, მაგრამ არ შეიძლება მასე ასე ვთქვათ კამპანიის აგება, იმიტომ გამოდის, რომ ჩვენ ხმას ვაძლევთ არასამთავრობო ორგანიზაციას და არა პოლიტიკურ პარტიას, და ახლა პოლიტიკურ პარტია უფრო მსხვილი და სერიოზული ორგანიზაცია, ვიდრე ასე ვთქვათ არასამთავრობო ორგანიზაცია. აქედან გამომდინარე ერთ კითხვა ჩაგეძებდი და მაგათი შეგაწყვეტნია საუბარი. ზოგადად ესეთი შეთაბერძილება რჩება და არა მხოლოდ აი კამპანიის გამო, მათი განცხადებების გამო, სხვადასხვა შეფასების კრიტერიუმი არსებობს სამისოთ, რომ პოლიტიკური პარტიები და ლიდერები მათი ერთგვარად არაადეკვატური არიან. კი, არის ასეთი რამე. იგივე ახლა არ მინდა გვარდასახელი თქვა, მაგრამ ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში წინა საარჩევნო პერიოდში ერთ ლიდერს, ერთ-ერთი პარტიის ლიდერს ჩვენთან საზოგადოებრივ მოუწებელში კითხვა დაუსვა ასეთი წამყვანმა. იმ შემთხვევაში ბარიერი, რომ ეს ლიდერი ამბობდა, რომ ჩვენ მოვალთ უმრავლესობით. გასაგებია, თქვენი რწმენა ჯერა ჩვენც რომ თქვენ ასახართ განწყობილი, თქვენი პარტია ყველასია განწყობილი, მაგრამ თქვენ თუ უშვებთ იმას, რომ დაუშვათ ბარიერი ვერ გადაალახოთ. ამ შემთხვევაში რას ფიქრობთ, როგორი იქნება თქვენი პოზიცია მდგომარეობაში შემდეგ არჩევნების შემდგომ? მაინტერესებს ასეთ კითხვას ვამბობ. ამას ვერც კი წარმოვიდგენ, ეს სრულიად გულწრფელად უპასუხა ამ პიროვნებამ და ესეთ აი როდესაც პოლიტიკური პარტია მიდის არჩევნებზე, გასაგებია რომ მას უნდა ქონდეს ასეთი პოზიცია, მას უნდა ქონდეს საკუთარ ძალებში დარწმუნებული იყოს, საკუთარი ამომრჩეველიც ამით უფრო მეტად მიზიდოს, გაამხნევოს, აი მე ძლიერი ვარ, ამირჩიე, მე ვიქნები აუთ, მაგრამ რაღაც სულები იმდენ ესე გარდათან ვერ ამ პარტიებთან ვერ გადალახაბა. გეთახმებით, მე ვიტყოდი რომ ზოგადად ჩვენი პარტიებისთვის არის ასეთი გაუგებარი მედიდურობა დამახასიათებელი. რომ ეს ნებისმიერ პარტიას რომ ვკითხოთ, ნუ ხა მეტნაკლებად ცნობილი პარტიას, ყოველთვის წინასაარჩინო დინბის იტყვის, რომ მთელი მოსახლეობის დიდი ნაწილი მას უჭერს მხარს. ასე ამბობდა უმეტესად. ეს ესე იგი არ ვიცი ახლა ისინი გულწრფელად ამობენ ამას მართლაც ჯერა თუ ამას გულწრფელად ამობენ, მაშინ ცოტა ესე იგი შორს ყოფილი ამ პოლიტიკურ პროცესისგან, თუ როგორ შეიძლება რომელი პარტიაც არ უნდა იყო, ესე იგი ამ დიდი ხნის ისტორიაც არ უნდა ჰქონდეს, როგორი პროფესორული გუნდიც არ უნდა ჰყავდეს, წინა საარჩევნო დროს ესე იგი თამამად უცხადებ მოსახლეობას, რომ მე ვარ უმრავლესობის პარტია და თქვა მე თუ ვერ გადავლახე, ესე ვერ ავიღე უმრავლესობა ხელში, გამოდის რომ გააყალბეს არჩევნები. ესე იგი რის საფუძველზეა? კი, გასაგებია გარკვეული სოციოლოგიური გამოკითხვები, მაგრამ სოციოლოგიური გამოკითხვები არანაირ არის 100%-იანი გარანტორი არ აქვს. შეიძლება გარკვეული ზოგადი ტენდენციების დებით ამას ამოდენ თან. მოსახლეობას რო ხდები და ის ჯგუფი ვისაც ხდა, დაუშვათ 500 კაცი იყო, დაუშვათ 1000 კაცი იყო, მათი მხარდამჭერია, ხო, მივიდა იმან გამოუხადა სრული ნდობა. აქედან გამომდინარე აღვნიშნე რომ მთელი საქართველო არის მათი. არა, როგორ შეიძლება? ნუ ერთად ეხლა ოპოზიციური პარტიის ასეთი წარმომადგენლებმა ისე თქვა მაგალითად, რომ ეს საერთოდ გაუგებარი იყო, რომ მე რამდენ 280-ს კასთან გავაფორმე ხელშეკრულება ხმას მომცემნაკაც. ეს ჯერეთ თუ ჯერ როგორ უნდა გააფორმა, მე არ მესმის ეს ახლა რომ, მაგრამ მეორე ესე ვისაბრალებ ესე იგი მაშინ რა, იმიტომ რომ ფაქტია რომ
არ გაყავთ დარჩენები, ხო, არავინ არ მომსამოს, რომ გაყავთ და ნებისმიერმა ორგანიზაციამ თქვა, რომ კი, იყო რაღაც გარკვეული პროცედურული, თქვა, ხარვეზები, მაგრამ მას არ შეუცვლია მთლიანი განწყობა. დარწმუნებული ვარ, რომ ეს მან ზუსტად, ესე გამარჩენება ზუსტად გამოხატა არჩევნებზე მისული ხალხის, ასე ვთქვათ, განწყობები. ხო, ეს ვის მოსწონს ეს განწყობები, ვის არ მოსწონს, ეს მისი საქმეა და თვითონ, ასე ვთქვათ, გაარკვიოს, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. ამიტომ მითუმეტეს თუ პარტია არის, ასე ვთქვათ, წვრილი, მას არ აქვს დიდი ფინანსები, ვთქვათ, ხო, ამ შემთხვევაში მათ უფრო მეტად კონსოლიდირებულად უნდა იმოქმედონ რაციონალურად და არა რაღაც ეს მედიდურობით, რომ აი ჩვენ ეს გაუცდილებად მომავალ უმრავლესობაში თუ არ მოведით, მაშინ ესე გაყავთ და არჩენები, ეს რანაირად ახლა არ მესმის, მე არც ერთ ქვეყანაში ასეთ რამე შეიძლება ვინმე ამბობს, მაგრამ ამბობენ, რომ მაშინ ეს პარტია პოპულისტური პარტიები არის, იმიტომ რომ მას სერიოზულად არავინ არ აღიქვამს, იმიტომ რომ როგორ შეიძლება ახლა იცოდნენ თქვა ასეთ რამ, მაგას არ ამბობს, თქვა, არ ვიცი. პირობითად გერმანიაში არჩენების წინ არის ქრისტიან დემოკრატიული კავშირი და არის სოციალ-დემოკრატიული პარტია, რომელიც წლებია, ესე იგი, ან ერთ ხელში ხელისფლება, ან მეორე ხელში. ისინი არ ამბობენ ასეთ რამეს და ახლა ჩვენთან ახლა საიდან გაუშვათ ამ ხელ ამეცები, თუნდაც შეიძლება უხეშად ვამბობთ, მაგრამ ნუ ფაქტი ფაქტად რჩება. ამიტომ ჯობს, რომ პარტიებმაც უფრო უფრო უკეთ გაიაზრონ, თუ რა არის მათი დანიშნულება, რისთვის არსებობენ ისინი და რა მოსახლეობის მეტნაკლებად, რა ნაწილზე, რა ნაწილია მათი, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად ბაზა. ახლა ჩვენ შეიძლება ბევრი ვისაუბროთ, რატომ ხდება პარტიების ასეთი ტიპი წარმოშობა ჩვენთან, რა საფუძვლები აქვს, რა პრობლემები, მაგრამ ძალიან შორს აღვიყვანს. უბრალოდ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ ხშირ შემთხვევაში პარტიაში თუ შესაძლებელია აღმრჩეველი ხედავდეს კარგ პიროვნებებს, ისინი პიროვნულად მოსონდეთ, პატივსაც სცემდნენ, მაგრამ არჩევნებში მათ ხმა არ მისცენ. იმის გამო, რომ მათ უკან არ იგრძნობოდეს რეალური უნარი, რომ მათ შესწევთ, თქვათ, მართლა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ახება, რომ მე შემდგომში რაღაცა გადაწყვეტილებები მიიღო. ახლა ეს იმას არ ნიშნავს, რომ შეიძლება ამორჩეველი არ შეცდეს არჩევანში. აქ ამაზე არ არის საუბარი. უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ამორჩეულს უნდა გაუჩნდეს იმის რწმენა, რომ მართლაც იმ პარტიას რეალურად შეესწევს ამის ძალა და არა უბრალოდ იმის გამო, რომ უბრალოდ კარგი პიროვნებები არიან. თორემ ახლა დამეთანხმებით, რომ ბევრი ის პარტია, ვინც ვერ გადალახა ბარიერი, მათ შორის ბევრი პიროვნებას ადამიანები პატივს სცემენ ჩვენთან. ეს აბრუნებთ ახლა ჩვენ მათ პატივს არ ვცემთ, მაგრამ შესაძლებელია ხმა მათ არ მისცეს ამორჩეულმა. ამიტომ ეს რომ მათ აი თქვენ რა ზანეთ, რომ შეხვდნენ 500 კაც, 1000 კაც, 5000 კაც სუნდაც არა, ეს არ ნიშნავდა, რომ 5000-ზე მათ მისცემ და ხმას. შეიძლება და არ მეეცათ. ესე იგი მათ ცოტა სხვაგვარად უნდა აგონ, როგორ ჩანს საკუთარი მოღვაწეობა. და იმ 5000 ის განწყობა დაუშვათ 5000 შეხო, არ შეიძლება გაავრცელოს სხვაზე. არა, რა თქმა უნდა. სხვა რეგიონში, სხვა ქალაქში. შეიძლება რასაკურველია, რასაკურველია. არ უკავს, კი ბატონო. რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი ასეთი, ასე ვთქვათ, სარედაქციო კითხვა, ბატონო, ზვიად. მოვისმენთ უკვე განცხადებები, რომ პოლიტიკური პარტიის ლიდერები, ცნობილი პოლიტიკური სახეები რაღაც დროებით ტაიმაუტს იღებენ. აი ეს რას ნიშნავს, რომ როგორ გააგრძელებენ ისინი პოლიტიკურ საქმიანობას? მოღვაწეობას ცოტა მომღალი სიტყვა მოღვაწეობა. მე ვიტყოდა ესეთ რამეს, რომ ახლა ესე იგი წლევანდელმა არჩევნებმა ბევრი პოლიტიკური პარტია ბჭყალებში დააბერა უკვე. ასე ვიტყოდე, 4 წლის შემდეგ დიდი შანსია, რომ აი ძველი სახეები, რომელიც შეიძლება 20 დღეს პოპულარობით სარგებლობდნენ, და ისინი წლებია უკვე არიან ამ პროცესში, 4 წლის მეგნე კიდე უფრო დაბერდნენ, ბჭყალებში დაბერდნენ. ამიტომ დიდი შანსია, რომ შემდეგი არჩევნების ჩვენ საკმაოდ ცოტა მნიშვნელოვანი ცვალებადობა ჰქონდეს პიროვნებებისა ამა თუ იმ პოლიტიკურ მიმდინარეობაში. არ ვიცი, ვერ გეტყვით რა მათი გადაწყვეტილება, პირველ რიგში ეს მათი გადასაწყვეტია, უნდა თუ არა მათ პოლიტიკურ მოღვაწეობა. შეიძლება გაფლა ასეთი არა, დროებით მოდი ჩამოცოლდებით თქვენ მოსახლეობას, ესე ვთქვათ, რომ გადავავიწყდეთ დროები და მე ახალ სახეებად დაუბრუნდებით და რაღაც ამაგვარი იმედი აქვს. ანუ უბრალოდ მართლა გადაწყვეტეს, რომ არ უნდათ მათ პოლიტიკური მოღვაწეობა. რთულია ხანდახან ჩვენთან ამის ესე იგი განსაზღვრება, იმიტომ რომ ხშირად ხდება, რომ თქვათ შეიძლება 1 წელი, 2 წელი, თქვათ 1 რამდენ, მე შეიცვალოს ვითარება და მე ესე ისე დაუბრუნდეთ. არ ვიცი, ნახოთ. მე ყოველ შემთხვევაში მათ რაღაც გარკვეული გადახალისება ნამდვილად ჭირდებათ. ნამდვილად ჭირდებათ. ეს ზოგადად პოლიტიკური პროცესისთვის არის კარგი. ეს არ არის მხოლოდ მათთვის პიროვნულად კარგი, ეს ჩვენთვისაც კარგია, ამორჩევლებისთვის, მოსახლეობისთვის. იმდენად რამდენადაც ესე იგი იდეათა ბევრი მრავალი არჩევანი რო ქონდეს პიროვნებათა შერჩევის მეტი, ესე ვთქვათ,
მეტი რაოდენობიდან შევარჩიოთ ჩვენ ასე ვთქვათ ჩვენი პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები არა და მუდმივად ვთქვათ ერთ პარტიას ან მეორე პარტიას არ ვიყოთ ჩამოკიდებული იმენად რამდენადაც საქართველოს არ არის ორპარტიული ქვეყანა ეს არ არის არც ამერიკის შეერთებული შტატები ეს არ არის არც დიდი ბრიტანეთი ვერ გახდება ვერც ერთი და ვერც მეორე მეტუმეტეს რომ გაცხადებული პოლიტიკა ჩვენი პოლიტიკური ელიტებისა პრინციპში პოზიციაში და ოპოზიციაში გამონაკლისი ალბათ შეიძლება იყოს ნაციონალური მოძრაობა რომელიც ხარს უჭერს საპრეზიდენტო მართველობას ასე ვთქვათ. დანარჩენი უმრავლესობა ამბობს, რომ საპარლამენტო მართველობა არის, ვთქვათ, მომავალი მოდელი თანამედროვე საქართველოს. აი ამ შემთხვევაში საპარლამენტო მოდელი კიდევ ერთხელ რომ თავი დავანო ბრიტანულ მოდელს ის ცოტა ცალკე გამონაკლისია, ის ყოველთვის არის მრავალპარტიული. და თუ ის გახდება ორპარტიული მოდმევად არა, ამ შემთხვევაში ის მას გაუჭირდება საპარლამენტო იმ საპარლამენტო მოდელად გარდაქმნა, რომელიც ეყარება მართლაც დემოკრატიულ წარმომადგენლობას. ის შესაძლებელია მან ერთი ან მეორე პარტიის წლების განმავლობაში ხეს არ ნიშნავს 4 წლის ან 1 წლის ან 3 დრო და დრო მან გამოიწვიოს მისი ესე ვთქვათ კონსოლიდირება როგორც ერთ-ერთი მართველი პარტიის, როდესაც მართველი პარტიების ხელში არის ესე იგი აბსოლუტური ძალაუფლება კონცენტრირებული. ამას საპარლამენტო მართველობა გამორიცხავს როგორც ეს თქვა, რომ ავიღოთ გერმანია, ავიღოთ იტალია, ავიღოთ ესპანეთი, ავიღოთ ნებისმიერ ევროპულ ქვეყანას, სადაც არის წმინდა წყლის საპარლამენტო მართველობა, იქ როგორც ესი უმთავრესად გარკვეულ კოალიციებს ეყრდნობიან, ასე თქვა, მთავრობები, თუ მთავრობები არა, პარლამენტი ყოველთვის არის მრავალპარტიული. ანუ თუ ჩვენ კიდევ ერთხელ გსურს საპარლამენტო მართველობა, მაშინ ჩვენ უნდა ვესწრაფოთ ასეთი ვითარებისკენ. ამგაგებით აი პარტიებმა, რომლებიც ცდილობენ ასე ვთქვათ პოლიტიკაში კვლავ დაბრუნებას, ეს მათ კარგად უნდა გაიცნობიერონ, რომ ამორჩევლის ბაზარი არის საკმაოდ მრავალფეროვანი. ეს არ ნიშნავს, რომ ახან მათ წელს არ მისცეს ხმა, ეს 4 წლის მერე მას არ მისცემენ ხმას. არა, ეს ასე არ არის. უბრალოდ მათ ზუსტად უნდა მონახონ საკუთარი ნიშა თუ სად არის მათი ადგილი. და იმუშაონ იმ სეგმენტზე, არამხოლოდ არჩევნების წინ, არამხოლოდ მესიჯებით, არამედ შემდეგი საკმეიანობა. საპარლამენტო საქმიანობას უნდა იმ სეგმენტს დაუდგინოთ. მაშინ ეყოლებათ თავისი ელექტორატი. აბსოლუტურად გეთანხმებით, აბსოლუტურად გეთანხმებით. კი, აი ზუსტად ასეთი მესიჯები იყო რესპუბლიკური პარტიის წაგებული არჩევნების მერე, რომ არასწორად ჰქონდათ თავის ამომრჩეველზე, არ იმუშავაო პარტია. ნუ აბსოლუტურად შემდეგ გასაგებია ალბათ შეიძლება. კი, აი მე ხედავ რესპუბლიკური პარტიის საკმაოდ ბევრი ესეთი ჭკვიანი პიროვნება, ხა სიმართლე თქვათ არა? კი ბატონო, კი. აი კიდევ ერთხელ სრულიად გაუგებარი საარჩევნო კამპანია იყო და სრულიად გაუგებარი ესე ვთქვათ თუ ვიზა იყო ეს გათვლილი, ვთქვათ, ქალაქის მოსახლეობაზე. სოფლის მოსახლეობაზე, უმცირესობებზე, რა ვიცი, აკადემიურ წრეზე, ვიზე, არა ვიზე, რაღაცა გავარკვეული სეგმენტი იყო, რომელ იდეებსაც არც ერთი სხვა პარტია არ უარყოფდა. არც ერთი პარტია არ ამბობდა, რომ ეს დისკრიმინაციის მომხრეები არიან ან რაღაც ამდაგვარი. საერთოდ არ იყო საუბარი, რა თქმა უნდა, არ ვთქვა რა ტიპის სოციალურ პოლიტიკას ემხრობიან, რა ტიპის, არ ვიცი, ეკონომიკურ რეფორმებს ემხრობიან. შეიძლება ხა ის მეორე პოპულიზმია, როცა ამბობთ, რომ ხელფასი იქნება 500 ლარი, რა ვთქვა, პენსია იქნება 1000 ლარი და ზოგს 2000, ეს სხვა საკითხია. ასეთ კონკრეტიკას გაურბიან პარტიები და სწორიც არის, მაგრამ რაღაცა უნდა ითქვას მასზე, რომ მე თქვა შე რომ აგერჩი უნდა ვიცოდე, რომ დაახლოებით როგორი საპენსიო სისტემა მექნება, როგორი მართლობის სისტემა მექნება. თუ უნდა თან ამ ელექტორატიდან იმ სეგმენტიდან თუ უნდა ხმების მიღება. მას უნდა გააკეთოს კონკრეტული შეთავაზება უნდა ქონდეს. ბატონო ზვიად, აი თქვენ ბრძანეთ, რომ საქართველოს არასდროს არ იქნება ორპარტიული. მაგრამ ამ ფონზე ამის მიუხედავად მაინც იმის გამო რომ ჩვენ მუდმივი შეხება გვაქვს ჩვენ სპეციალებთან საზოგადოების დამოკიდებულება შეიძლება ერთგვარად შესავლელი გვაქვს და ვიცით და მათგან მოდის ასეთი მესიჯი არ მოწონთ არ უყვართ ეს 200-ზე მეტი პარტია წარმოუდგენელია ჩვენი მსმენელებისთვის ამ შემთხვევაში და გამომდინარე აქედან ხალ მეზი პოლიტიკური პარტიებივით არ მოვიდეს მაგრამ საქართველოს შეხება არის ასეთი ზოგადად დამოკიდებულება და ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ ისე მსმენელები და წამოსული ერთი აზრი მინდა გაგიზიაროთ და ამასთან დაკავშირებით თქვენი კომენტარი. ასეთი შემოთავაზება წამოვიდა ჩვენ ერთ-ერთი გადაცემის დროს, რომ აი პოლიტიკური პარტიები, რომლებმაც ვერ გადალახეს 1%-იანი ზღვარი, აღარ დაუშვან შემდეგ არჩევნებზე. ან რაღაც შემოიღონ ასეთი კრიტერიუმი შემდეგი არჩევნებისთვის, რომელიც ვერ გადალახავს 1%-იან ზღვარს, აღარ დაუშვან არჩევნებზე. ანუ რამდენად მისაღებია, რამდენად ეს კონსტიტუციას ეწინააღმდეგება უკვე ასეთი რაღაც ეს არ გამოვა ალბათ. შეიძლება მორალურად გავამართლოთ ჩვენ ასეთ რამ აუგუთ ხართ პარტიებს თუ და თან საზოგადოებასაც უფრო მეტი ერთადერთი ალბათ მაგ
კარგი ყველაზე კარგი მარტი გაფილტროს ყველაზე კარგი ესე თქვა მექანიზმები არის არჩევნები დრო და დრო ისინი თუ ესე თუ რომელმე მსხვილი პარტია წვრილ პარტიას სატელიტად არ ქმნის და თუ მას არ ჭირდება ასეთი პარტია ამ შემთხვევაში წვრილი პარტიები გაქრებიან თორედ ახლა მათ რო არჩევნებში მონაწილეობა აუგზალოთ ნუ ხა კონსტიტუციას დაარღვევთ ამეთი თუმცა შეიძლება ჩვენ არ მოგწონდეს რომ ამ პარტია გეთახმებით რომ მე ის მომიდა ბრავალ პარტიულში როცა ვთქვი ჩვენ საპარლამენტო მართლობის მოდელში არა ვთქვა ну პირებთან დავიღოთ გერმანია ხო გერმანიაში ყველა ძლიერი პარტია არის ეს ორი პარტია წერა რაც ვახსენეთ ქრისტიან დემოკრატები და სოციალ დემოკრატები ხა როგორც ეს ან ერთის ხელშია ძალაუფლება ან მეორის ხელში მაგრამ განსხვავებით ამერიკული და თქვა ბრიტანული მოდელისგან ამ საპარლამენტო მოდელში როგორც ესი გამარჯვებული პარტიები ერთ პიროვნულად არ აკომპლექტებენ მთავრობას მთავრობა კოალიციური მთავრობა კოალიციური ოღონდ რა თქმა უნდა წარმართველი იზალა ვინც გამარჯვა არჩევნებში ნუ ხა იმის პროპორციულად რა რაოდენობის ხმა მიიღეს ამიტომ ეს იგულისხმება ამ შემთხვევაში მრავალპარტიულობაში თუ პრაქტიკულად ამ შემთხვევაში ეს საპარლამენტო მოდელები ზორპარტიულია უბრალოდ მათ ემატება წვრილ-წვრილი პარტიები რამდენიმე ხა გარდა ლაპარაკით 50 და 40 და 200 ჩვენთან როგორც არის ნუ რამდენიმე პარტია რომ ნელ-ნელა გაფილტროს მას ალბათ პოლიტიკურ ცხოვრებას თქო სამი პარტია ოთხი პარტია არ ვიცი ხა რამდენიც იქნება ალბათ უბრალოდ არა ამგაგებით ის იქნება მრავალპარტიული უბრალოდ ეს არ იქნება ასე ვთქვათ ქაოტური გახლეჩილი რაღაც არაორგანიზებული მრავალპარტიული მოდელი რომელიც ჩვენთვის არის დამახასიათებელი ვთქვათ ახლა ხო აი გერმანულ მოდელს უფრო კონსოლიდირებულ ჩამოყალიბებულ მრავალპარტიულ მოდელს უწოდებენ სტაბილურს ჩვენ ტიპის უფრო გახლეჩილი ცოტა ისეთი კონფლიქტური ტენდენციების შემცველია ამ თვალსაზრისით გეთანხმებით იმაში რომ არც ეს ალბათ არც ერთ მოქალაქეს ჩვენთან რის რა პროფესიის წარმომადგენელი არ უნდა იყოს ნამდვილად არ მოსწონს ამდენი გაუგებარი 200-300 პარტიის არსება თან როცა ყველა იჩემებს რომ ეს არის საუკეთესო მაგრამ კიდევ ერთხელ აგზავნებ თან შედეგს ვერდებენ არასაკურველია შედეგს თავარ გამოსდას ვერ აღარ არის კი შედეგს სულ მუდმივად დებს ორი პარტია სამი პარტია ოთხი პარტია მაქსიმუმ ესე იგი არა წინა ვითარებაში ეს იგი ჩვენ პრაქტიკულად მრავალპარტიული პარლამენტი ყავდა იმ გაგებით რომ ის კოალიციური მთავრობა იყო პარტია იყო კოალიციური და ამ გაგებით ის კოალიციური იყო კი ბევრი პარტიის წარმომადგენლები ნამდვილად იყვნენ კი ამ გაგებით ის უფრო მეტად მრავალფეროვანი იყო თუმცა შეიძლება კიდევ ერთხელ ის ორ ბლოკად იყო გაყოფილი ამიტომ უკეთესი იქნება კიდევ ერთხელ თუ რამდენიმე პარტია, მათ შორის წვრილი პარტია, რომელიც რაღაც კონკრეტული ინტერესის ან სეგმენტის წარმომადგენლები არიან, თუ ისინი მუდმივად იქნებიან პარლამენტში, იმ გაგებით რომ ეს ინტერესები საზოგადოებაში არ დაიკარგება უბრალოდ. და ესე იგი მაქსიმალურად პარლამენტი შეიძლება რომ ასახოს ეს ინტერესები. კიდევ ერთხელ თუ პარტიები რა თქმა უნდა, ესე იგი დაიწყებენ ასე მოღვაწეობას, ხოლო ეს კიდევ ბევრ სხვა ფაქტორებზე რა თქმა უნდა ამოკიდებული. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი, პოლიტოლოგი ბატონი ზვია დაბაშიძე გახლავთ ჩვენთან სტუდიაში პოლიტიკურ ვითარებაზე, არჩევნების შემდგომზე, ჯერ არ გვითხოვს არაფერი ბატონი ზვია მეორე ტურისთვის რა სიტუაცია ცია გვაქვს და რა სურათი და უმრავლესობა საკონტექსტო უნდა კონდეს თულა უნდა კონდეს ასეთი მსჯელობა ახლა ქართულ ოცნებას ამაზეც რა თქმა უნდა თქვენი მოსაზრება ძალიან გვაინტერესებს ვინაიდან სტუმრის თაობაზე მოგაწოდეთ კიდევ ინფორმაცია ისიც უნდა შეგახსენოთ ახლა ჩვენ უზრფასო რადიო მსმენელებო რომ ჩვენ ვართ ღია ეთერში მაგრამ გადაცემა იწერება და ნებისმიერ დროს მისი განმეორებით მოსმენის სურვილი თუ გექნებათ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ თუ კი შეხვალთ ჩვენს ვებგვერდზე რომლის მისამართია რადიო ერთიანი წერტილი G რადიო 1 წერტილი G ახლა ორი მსმენელი გველოდება ბატონო ზვია ჯერ მათი კითხვები მოვისმინოთ და შემდეგ მეორე ტურზე ვიმსჯელოთ ალო გისმენთ გამარჯობათ გაგიმარჯოთ გამარჯობათ გამარჯობათ ბატონო ზვია გამარჯობათ ბატონო ზვია მე თქვენთან ესე მინდა დავსაკითხო რა ბატონო გოგმა ბატონო გოგმა თქვა რომ ყველა პარტია ვისაც კი რაღაცა წონა გააჩნდა არასამთავრობო ითხოვდა პარლამენტის შესვლას და აქონდა გამარჯვების იმედი ეს გამარჯვების იმედი აი ნაწილობრივ გამომდინარეობდა თორე იქიდან რომ გინდა წინა საპარლამენტო არჩევნების როგორც საპარლამენტო შეხვედრებზე რომ წამიღოთ GDS-ის გადაცემა 20-ების გუნდი 6 საფეხურიან ადგილზე გადიოდა ხოლმე მეხუთე, მეექვსე, მეოთხე ადგილზე და ბოლო გადაცემაში საერთოდ გავიდა პირველი სახე ვინც იყო გიაურსკი რეალიტად რვაკულა მიიღო როცა მეხუთე ადგილზე გავიდა ცხრა მიიღეს 30-35 ასე შეადგენს აი ეს სარეიტინგო შეხვედრები სადაც პრაქტიკულად პოზიცია გუნდა დათმობილი ის ცუდი სიტუაცია ეკონომიკური ის პარტიის გასვლა რატომ არ დაყოფილიყო სხვა პარტიებისთვის ვისაც კი დემოკრატიული ღირებულება გააჩნდა 3-4 პარტიისათვის იმის საბაბი რომ
დიახათ მას გადაელახათ ზღვარი და მოხვედრილიყო პარტიაში. პარლამენტში იმისთვის არ ყოფილიყო არქიფოისტური, როგორც შეიძლება ვთქვათ, პარლამენტი, რომელსაც ექნებოდა ორი ველიშაკი ხელში, როგორც საკონსტიტუციო უმრავლესობის, ასევე საპარლამენტო უმრავლესობის და ისინი დაგვაშორებდა ევროპული ღირებულების დემოკრატიულ სისტემას. იმიტომ რომ ჩვენ ეს ქონდა სააკაშვილის დროს, ჩვენ ეს ქონდა შევარდნაძის დროს. ყველა გქონიათ, რამდენად სამართლიანი იყო აი ამ პარტიის ქმედება, რომელმაც პრაქტიკულად თითქმის ყველაფერი წაიგდო. ხელში დღეს აწვის პროტესტი ბურჯანაძის მხრიდან, აგერ ეროვნული ფორუმის მხრიდან, ლეიბორის მხრიდან, რომ არჩევნების ოქმედი არის გაყალბებული და გაუბალანსირებელი. ეს ჩვენთვის არის თუ არა მინუსი ჩვენ ევროპისკენ მიმავალ გზაზე. გასაგები მადლობა, ვიდრე უპასუხოთ ბატონზე, მეორე სმენელი ჩავთო, ჯერ მოვინიშნავ მის კითხვებს. ალო, გისმენთ? გამარჯობათ, მე კითხვა მაქვს, შეიძლება? კი, კი, ბრძანეთ, ბრძანეთ. მე თქვენ სტუმარს ბატონზე გისმენთ, მე რუსეთზე მინდა კითხოთ. რუსეთში ჩატარდა არჩევნები, დუმის როგორც სტარდება გასაგებია და ოპოზიციაში გავიდა კომპარტია და მეორე ჟირინოვსკის პარტია და ზოგადად თქვენი დაკვირვება აი როგორ მე როგორც ხედავ და მესმის რუსეთში არ არის დემოკრატია, მარტო ქაღალდზეა, ხო? რის ბრალია ეს და საერთოდ რა რისი მოლოდინი შეიძლება გქონდეს თუ შეგიძლია? ან რუსეთში რისი შეიძლება მოლოდინი გქონდეს? ხო, აი რუსეთში დემოკრატია მოვა, არ მოვა, ხალხი დიდი მადლობა. ოღონდ მე ბატონზეაც მინდა ვთხოვო, რომ არცერთ ჩვენი მსმენელის არცერთ კითხვას არ ხოვებთ ყურადღებოთ, მაგრამ სხვა თემებზე ექნება ცოტა მოკლედ და უფრო ძირითა ჩვენს რას უპასუხებ ჩვენს მსმენელს, რომელმაც სარეიტინგო შეხვედრები ახსენა და შემდეგ კითხვები. იცით რა, პირველი ძალიან ხშირად არის ჩვენთან ასეთ რატოღაც საზოგადოებაში გაჩენილი აზრი, ჩვენ დემოკრატია იმიტომ უნდა ავაშენოთ, ან ადამიანის ფლები იმიტომ უნდა დავიცვათ, რომ ეს ამას გთხოვს ევროპის, ესე ვიღაცა გთხოვს, თქვა ამშვიდოს ევროპული სამყარო. მაგიტო არ უნდა შევქნათ დემოკრატიულად, თქვა ჩვენ გთხოვს ევროკავშირი, ან თქვა ადამიანის ფლები ამიტომ არ უნდა დაიცვა, რომ რომელიმე საერთაშორისო კონვენცია გთხოვს. ეს უბრალოდ ასე თქვა ჰუმანური მოქმედების საფუძველია და ეს არის და ეს ამ თუ თქვა ჩვენ ხედავთ, რომ დემოკრატია არ არის ჩვენთვის კარგი და მისგან ცუდის მეც ვერაფერს ვერ ვიღებთ, ესე იგი რაც არ უნდა ევროკავშირმა დაგვაძლოს, დემოკრატია ჩვენ ვერ შევქმნით. თუ ჩვენ არ დავინახეთ, ჩვენ გჭირდება ეს და არა სხვა. ეს ერთი. მეორე, ამ არჩევნებში არავითარი დემოკრატიული ევროპისკენ სწრაფად შემეძრეთ არ დავრღვევი ემგაგებით, რომ არჩევნები, არჩევნებში ვინსაც აძლევს ხალხი ხმას, იმას აძლევს. ჩვენ შეიძლება კიდევ უფრო გავაკრიტიკოთ საარჩევნო სისტემა არ მოგწონდეს, თქვა კიდე სხვადასხვა, მაგრამ მაგრამ პროტესტი ახსენა ბურჯანაძე ლეიბორისტების. აბიცი, როგორც ჩანს, მათ უჩნდებათ თუ ისინი მხოლოდ სარეიტინგო გამოკითხების შედეგად კიდევ ერთხელ აგებენ საკუთარ მოქმედებებს, კიდევ ერთხელ მათ კარგად ვერ გაურკვევიათ მაშინ, რომ მაბადეთ ხან გამოთქმაზე, მაგრამ სად უწევთ მოღვაწეობა, იმიტომ რომ სარეიტინგო გამოკითხვები, სოციოლოგიურ გამოკითხვები, როგორც წესი, ის არასდროს არ არის 100%-იანი არაფრის გარანტორი. ეს ყველა სოციოლოგმა იცის და ყველა მიცის, ვინც ამ საქმეში ჩახედულის დაახლოებით ტენდენციების მაჩვენებელია, რომელიც შესაძლებელია შეიცვალოს რაღაც ვითარების გამო, შეიძლება ძალიან რადიკალურად არა, მაგრამ დიდ წილად შეიცვალოს. ამიტომ თუ კიდევ ერთხელ ჩვენი პარტიები ამის მიხედვით აგებდნენ საკუთარ მოღვაწეობას და მას დაეყვნენ, მაშინ შედეგიც სახეზეა. აქ არაფერი არადემოკრატიული არ არის. ჩვენ შეიძლება დემოკრატიას დაუწუნოთ პროცედურები, მაგრამ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ამორჩეულს აქვს უფლება, რომ ვისაც უნდა მას მისცეს ხმა და თქვა ეს ჩვენ უნდა ავსახოთ შემდგომში წარმომადგენლობაში, ამგაგებით არაფერი არადემოკრატიული არ არის. კიდევ ერთხელ, თუ თქვა საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიგო თქვა ქართულმა უცნებმა და ალბათ დიდი შანსია რომ მოიგოს მეორე ტურის შემდეგაც, ამაში არადემოკრატიული პროცედურის თვალსაზრისით არაფერი არ იქნება. შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ მას ქონდეს სამომავლოდ შეიძლება რაიმე საფრთხე გააჩინოს, რაი ეს პარტიული პარლამენტი არ ჩამოყალიბდეს, რომელიც დიქტატურისკენ ხომ არ წავა, კი? ჩვენ შეიძლება ეს შიშები გქონდეს, ვისაუბროთ ამის შესახებ, მაგრამ თავისთავად პროცედურული საკითხების თვალსაზრისით იქ არადემოკრატიული არაფერი არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში, რასაც ითვალისწინებს საქართველოს კანონმდებლობა, იმ კანონმდებლობასთან შესაბამისი იყო ყველაფერი. შეიძლება ჩვენ კანონმდებლობაში მოვნახოთ რაიმე ხარბეზი, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ამგაგებით მე არ მგონია, რომ ამ შემთხვევაში რაიმე არადემოკრატიულ პროცესთან ჩვენ უნდა დაშორებოა. არ მგონია, ხო, არ ამგონია, იმიტომ რომ ეხა პოპულისტური პარტიები თუ ჩვენ რაიმეს გვეშინია, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ დასავლეთ ევროპის ვითარებას, ხო, ხშირად იქ პოპულისტური პარტიები ძალიან პოპულარულებენ და ხალხი ხმას აძლევთ. თუმცა ეს ყველაფერი დემოკრატიის საწინააღმდეგოდ მუშაობს შემდგომში, მაგრამ ეს ხდება, ხო, იქ არავინ არ იტყვის არავის, რომ ხალხი ვინც მათ მისცა ხმა, ის არ უნდა დაიჭიროს, არ უნდა დააპატიმროს, ან ასე შემდეგ. უბრალოდ იქ ფიქრობენ იმაზე, რომ რატომ ხდება ასე, რომ ისე ხომ არ გავაკეთოთ, რომ მეორე ხალხმა აღარ, ესე იგი, აღარ იფიქროს აი თვალსაზრისით და რაღაცა სხვა პრობლემებზე დაფიქრდეს, რა, ესე იგი. და ის ისტორია, ხო, სხვა შემთხვევაში კიდევ ხო ხო შეიძლება უნდა დავდანაშაულოთ მასში,
ხშირად თქვა თუ მეიღო ქართულმა უცნებმა თქვა უმრავლესობა რა გასაგებია მის ხელში უფრო მეტ გაცლე ფინანსებს აქვს თავი მოყრილი ორგანიზაციულ რესურსს აქვს თავი მოყრილი ეს ჩვეულებრივი ამბავია პარტიები რომლებიც ვერ ფლობენ ფინანსურ რესურსებს და ორგანიზაციულ საკითხებს ვერ აქვთ კარგად დაწყობილი მათ უჭირთ გამარჯვება ხარ ესე იგი არა ესე იგი მეორეც ნაციონალურ მოძრაობას რომაც რატომ მიიღო ამდენი ხმები კითხვენ რომ მათ ორგანიზაციულ თვალსაზრისით და ფინანსურ თვალსაზრისით უკეთ აქვთ ეს საქმე მოგვარებული ამიტომ დანარჩენ პარტიებს ეს უჭირთ როგორც ეს ძირითადად ისინი თბილისში არიან განლაგებული რეგიონებში მათ ძალიან სუსტი წარმომადგენლობა ყავთ იქ ვერ ახერხებენ ადგილობრივ მოსახლეობის მობილიზებას ამიშოთ მათ ბევრი რამე არ ყოფნით ეს რა თქმა უნდა ზოგადად ცუდია ეს კარგი არ არის მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება ამიტომ როცა რაიმე რესურსი ადამიანს არ ყოფნის მაშინ ესე იგი ფიქრობენ ასე რომ ის რა მწირი რესურსები რაც მათ გააჩნენ გააერთიანონ რაღაცნაირად თუ შემდგომში რაღაცა პროდუქტი მიიღონ სხვა შემთხვევაში თუ ჩვენ მუდმივად ესე იგი დავადანაშაულეთ რომ აი მან არ მომცა მე საშუალება არ ამის პოლიტიკა ბატონებს ძალაუფლების გაყოფა ეს არ არის ფეხბურთის თამაში რომ ერთხელ მოიგებ და წახვალსახში დაისვენებ და აი პოლიტიკურ პროცესში არავინ არის არაფერს არ უთმობს ის ძალით უნდა დაათმობინო ვინმე სამე თუ რაიმე გინდა ეს ასე სხვათაშორის ეს დემოკრატიებში ეს არ არის მარტო დიქტატურის ეს ყველა პოლიტიკურ პროცესის ეს არის არ არსებობს კიდევ უკვე ასეთ ქვეყანა რომელიც საკუთარი ნებით რაღაცას კეთილშობილური ნიშნით უთმობს ვიღაცას რაღაცას აი ეს აქ ხდება რუსეთში ვიდრე რუსეთზე გადახო ორი სვენელი გველოდება მოვინიშნა მათ კითხოს თქვენის ნებართვით ბატონ ზია და ლოგისმენ ალო დიახ მოგესალმები. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ ახლა მიმოიხილეთ ყველა პარტიის ვითარება. ყველა ვერ მიმოიხილეთ ჯერ. რა თავარი იყო ისა ის პარტიები და ახლა მე გეტყვი თქვენ მე ჩემი ას მოგახსენებ. კი კი გვითხარეთ. დიახ, აი რესპუბლიკური პარტიაზე ხონდა თქვენ გასაკუთრებით საუბარი და რესპუბლიკური პარტიაზე რა საუბრებიც მიდიოდა, მანამ სანამ მარცხენები დაიწყებოდა, წლების განმავლობაში ყველა გასაგები იყო ყველა და ასე რომ ისინი უკვე დამარცხებული ბრძოლას იყვე ჩაბული. თომა თვითონ ეგონათ რომ ვიგებთო ამაშია, საი ჩვენ მაღაზე თვითონ ყველას გონია ჩვენ, მაგრამ ეგრე არ არის საქმე. ახლა ახლა კიდევ მეორე საკითხი. არჩევნები და ბევრი პარტიების ბედი გადაწყვიტა ეგრე პაპაისა პრემიერმა. აი სხვა არასანიას პარტია, თავისუფალ დემოკრატები რო ქვია სახელად. მაგანი მაგი რომ ხო გვახსოვს მინისტრობის დროს პირველ ადგილზე გამოდიოდა 40000 რო იღებდა პრემიერს, ეს ხალხმა ყველაფერი დაიმახსოვრა ძალიან კარგად. ყველა დაახასიათა ხალხმა და ამის შედეგად მიიღო რაც მიიღეს. ეხლა რაც შეეხება ეხლა ჩვენ უნდა ჩვენ დაკვირებით უნდა თქვა ყველაფერი. აი ეგრეთ წოდებული სამთავრობო პარტიამ გამარჯვა, ხო? გამარჯვა, რითი გამარჯვა? განსაკუთრებით ეხლა მე არ ვიცი იქ მე რაც არ ყოფილვარ იმას ხო ვერ ვიცი არა იქ გააყალბეს, არ გააყალბეს, მაგრამ აი ჩემი შეხედულებით იმათ ჰქონდა უზარმაზარი რესურსი გაგებული. ეს ნაკურძალი, რასაც აძლევს ის საჯარო მოკელებს, საკრებულოები, მერიები, საბჭოები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მისი ოჯახის წევრები ყველა რა თქმა უნდა მისა 4000 5000 გებულობს ხალხი, არაფერს არ აკეთებს, ყავის მისმეს არ მისცემ და აი იგივე მდგომარეობა იყო ნაციონალებშიც. რადია ლაპარაკი? აი დასავლეთ საქართველოში ის დამენიები და ისინი სანდრასო დაძლევდნენ კუჩი. რატო დაძლევდნენ? იმიტომ რომ აღსოვთ იმათ ის კარიერები, რომელსაც სააკაშვილი მათ უცხოდა და უკეთებდა. ყველაფერი ეს ვალდებულებასავით იყო და აი ეს იყო გამარჯვების ორივე შემთხვევაში გამარჯვების ერთ-ერთი მიზეზი და მომავალ პარლამენტში ახლა გვერდმა კარგად გვამყოფოს, მაგრამ მე არ ამგონია რომ ხალხმა საერთოდ მიცეს ვინმე ხმა თუ არაფერი არ გამოსწორდა. მართლა სიყალბე და ლაკმობა ბატონო ზვია, პროფესორი, ეს არავის არ უშველი არაფერს. კი ბატონო. ისინი არაკეთებენ. კი ბატონო, კი ბატონო. დიდი მადლობა, კიდევ ერთი სვენელი გველოდება და შემდეგ უპასუხეთ ბატონო ზვია, ან კომენტარი გააკეთეთ ამ საინტერესო მოსაზრებებზე. გისმენთ, ალო. გამარჯობა ბატონო გოგო. გაგიმარჯოთ. ზვიადა. გამარჯობათ. მე დამეთქვა ბატონო ზვიადა. თქვენი ცნობილია და ჩემ ზოგიერთ მოხსნათ რომ პარტია არის საზოგადოების გარკვეული ფენის ყველაზე მოწინავე შექმნებული ნაწილი. და ახლა თუ აღვიღებ საქართველოს ამდენ საზოგადოების ფენები აღარ გაგვაჩნდა ამდენ რომ პარტია საზოგადოების დედმეტია და რა მაინტერესებს? აი ეს პარტია ხომ ძირითადად შეიქმნა ზოგიერთი ხელოვნურად. აი როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი და გადავიდნენ ქავალპარტიურ მაშინ და შედა წესიერი ცენასარი გეგმა ვის რომელი პარტია ის როლი უნდა ეთამაშა და შემდეგ რომ ესენი შეხატკელებული ყოფილიყო ერთი მართვის ქვეშ როგორც
და თავის ტოჭებს ისე იმართება ძველ ძალზე ბევრი პარტია საქართველოში და ძირთადად აი ამ პარტიებში მოქალათენ თავიანთ პროფესიებში ხელმოცარული პიროვნებები და რა შეეხება არჩევნების შედეგებს ეს მოსალოდნელი იყო რომ ერთი ძირთადად დიდი დაჯგუფება იყო ნაციონალებისა რომლებიც ესე ვთქვათ რევანშისტულად განწყობილი და მეორე კიდე სამთავრო და აი ძირთადად 50% მოსახლეობის ამორჩევაზე მათზე განაცხადეს მას მოისმოდა მაგრამ ძირთადად შეგნებული მოსახლეობა რომელიც პირადად დაინტერესებული იყო ფერტის უკეთეს ისინი არჩევნებს ერთებდა და აი ზუსტად იმ კარგმა მოსახლეობა როგორც ერთხელ აღნიშნავდა ბატონ რამასახვარიძე აი მათ იმათი დამსახურება არის იმ ირუსლელ მოსახლეობისა არჩევნებში აი ესეთი მესამე დამსახურება ბჭყალებში დიახ, დამსახურება ბჭყალებში, რომ ესეთი პარტია მესამე სხვა პარტიული ძალა არ გავიდა და რაც მთავარი არის, აი პარტიები რო ახსენ, რუსეთში და აი რუსეთმა ზუსტად გააკეთა ისე, რომ დემოკრატია სამოფარებული, როგორც თქვა, მამოიფარე დემოკრატიაზე დაუშვეთ, მაგრამ სეჩას დაუშვეს მრავალ პარტიულობა, შეიქმნა უამრავი პარტიები, მაგრამ იმ გოთმა, ხუთმა ძირითადმა პარტიამ ამას დაბადებული იაბლოკო იბლინსკის პარტიები გავიდნენ, ხოლო დანარჩენს არ ქონდა საპრეტენზიო არაფერი, არც იყოფილა დიდი კასტა, მაგრამ აი ზუსტად დაკვირვებით და იმით, რომ დააყენეს მაგნეტი თვალით 13-5 თვალი და იქ ესეთი გაყალბები არ ყოფილა, თორემ ბოლოტნაიაც იქნებოდა და იქნებოდა დაინტერესებული იყო და თუ დემოკრატიულ არც ამერიკაში არის დემოკრატია, დააკვირდი ტრამპისა და კლინტონის დებატებს, რადონეზე გადავიდა მათი დაპირისპირება უკვე ერთმანეთის საბოდიში და საცხლებში იქეკეთენ ერთმანეთს აკვეთებენ და ესე რომ იქ მოუხ ამერიკელებს უხდება დარჩენის გაკეთება ცუცა და ძალზე ცუც შორის და გასაგებია, დიდი მადლობა. Тут შეიძლება თქვენი კომენტარი. ბატონო, ვერ ანალოგ ეთანხმებით, რომ დემოკრატიაც იდეალური არ არის, ჯერ კიდევ ჩერჩილმა ყველას კარგად თქვა, რა, ეს არის მართლობის ცუდი ფორმა, ყველა დანარჩენ სხვა ცუდ მართლობას, ესე მოგონ დანარჩენ სხვა ცუდ უკეთესი ხო, ესე დანარჩენ ცუდ მართლობას იჯობია. ასაკურელია ბუნებრივია, მას აქვს ნაკლოვანები. მეორე, რა შეიძლება რომ თქვა იქ საჯარო მოხელება მხარდა დაუჭერეს ოცნებას ამ თქვა ძველი საჯარო მოხელება უკვე ნაციონალურ მოძრაობას ბუნებ ეს არ გაგიკვირდეთ ადამიანები ხშირ შემთხვევაში ინტერესების მიხედვით მოქმედებენ და თუ მათ ინტერესში ჯდებოდა ამა თუ იმ პარტიის მოქმედება ისინი დაუჭერდნენ მათ მხარს ეს შეიძლება ჩვენ არ მოგვეწონოს არ მოგვეწონოს მაგრამ ეს ასე ხდება ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ მეორეც არის 2012 წელს, როდესაც მაშინელი მართველ პარტიას ნაციონალურ მოძრაობას საკმაოდ გაცილებით მყარი ძალა უფლება ჰქონდა, ვიდრე შემდგომში ოცნებას ჰქონდა ამარჩენების დროს. აი მაშინ ხალხის მასობრივმა მონაწილეობამ გადაწყვიტა ეს პროცესი, რომ საჯარო მოხელეების მხოლოდ საჯარო მოხელეებზე დამოკიდებულება არ წყვეტს საკითხებს. ესე იგი ადამიანებს ხალხს შეუძლიათ შეცვლა. ამ გაგებით, ხა ჩვენ ვამბობთ 51% მივიდა, დათვლილია 3,600,000 ამორჩეველი დაახლოებით. არა, დათვლილია უცხოეთში ვინც არის გასული მილიონზე მეტი. იქიდან 80% არ მონაწილეობს არჩევნებში. ვერ მონაწილეობს. არა, ესე იგი ფაქტობრივად გამოდის, რომ საქართველოში მაცხოვრებელთა დაახლოებით 65%-მდე მიდის არჩევნებზე. კი, მაგრამ ეს არ არის დაბალება. უბრალოდ ის საერთო მაჩვენებელი რაც გვაქვს ამორჩევლებისა იმასა შედარებით მოჩანს დაბალთო. ზოგადად არ არის დაბალი. არც 52 არ არის. არც 52 ევროპისთვის და რასაკვირველია, 30%. რა თქმა უნდა. თუ მიიღებენ უხარია ხოლმე ბევრ ქვეყანაში. რასაკვირველია არის ასეთი რაღაცა. ამიტომ ესე იგი რა თქმა უნდა ვიღაცა ყოველთვის არ მევა კაცო არჩევნებზე არა და ხა მუდმივად იმ არ მიმსვლელს დაუბრალოს ყოველ ფერს. სხვა მაპატი ჩაგეჭერთ. არის რამდენიმე ქვეყანა სადაც სავალდებულოა და არ მისვლა გარკვეულ სანქციებს მოყვება ხოლმე. ზოგან არის ის. კი ბატონო, მაგრამ უბრალოდ მე ვასვამ რომ კიდევ ერთხელ ვიღაცა ყოველთვის არ მევა არჩევნებზე რაღაცა პროცენტი 10%, 15%, 20% არა თუ რაიმე ესეთი რადიკალური არწყმება ქვეყანაში როგორც ეს არ მედიან ადამიანებს მასობრივად არჩევნებზე ჩვეულებრივი ამბავია. და ეს ჩვენ მუდამ უნდა ვიცოდეთ და ამიტომ ეხლა პარტიამა კეთილი უნდა ინებონ და გათვალონ რომ ვიღაცა ყოველთვის არ მევა და ვინც არის მათი ამორჩეველი მათი კონსოლიდაცია რაღაცნაირად მოახერხონ რომ ის ხალხი მართლაც მივიდეს იმ არჩევნებში და არა ისე რომ ხელშეკრულების გაფორმებით არა ხელშეკრულებით როგორც ჩანს არ ამორჩევს იმიტომ რომ ფაქტია რომ გაფორმდა მაგრამ არ მივიდა ხალხი ესე რაღაცნაირად უნდა მოახერხონ არა ხა ეს რა თქმა უნდა არ არის ადვილის საქმე ეს ბუნებრივია ხა სასაუბროდ მარტივია მაგრამ პრაქტიკულად რთულია საკმაოდ მაგრამ ნუ ასე ხა თუ ადამიანი წეს პოლიტიკურ მოღვაწეობას და მას სურს პარტიული ცხოვრება და პოლიტიკური ცხოვრება მას მოუწევს ასეთ რამზე აკეთება სხვა შემთხვევაში ჯობია შეეშვას მოღვაწეობას და ის მევა ვისაც ეს შეუძლია. ამიტომ კიდევ ერთხელ რომ იქ თქვა ვიღაცა მომხრია ვიღაცას ბევრი ფინანსები, რა თქმა უნდა ეს ას ყოველთვის იქნება პოლიტიკურ პროცესში ვიღაცას მეტი ფინანსები ექნება, ვიღაცას ნაკლები ექნება, ვიღაცა უფრო უკეთესად ესე ვიღაცა და სხვა შეიძლება ეს გავლენებიც იქნება რისთაობაზე. ჩვენ მსვლელობდა რომ ეს პარტიები შეიქმნა რომ ვიღაცას ემართა და რაღაც მართა არის ეს კი ბატონო ამის რა თქმა უნდა ეს იქნება ასე და ამიტომ ამობ რომ
ის რომ იმის თქმა რომ ჩვენ მეორე არჩევნებზე საერთოდ ბოიკოტს გამოუცხადებთ და არ მივალთ, ამით რას მივიღებთ? რაც არაფერს არ მივიღებთ. ვის გადავულოცავთ ახლა ამ ქვეყანას? მითუმეტეს თან თვითონ გააკეთა ეს დასკვნა, რომ თან პოლიტოლოგებიც ამბობენ რომ ამასო რომ თავისამს დააბრალონ იმ ამორჩევნებს, ვინც არ მივიდა თუ კი არ მიიღეს ეს ხელისუფლება. ასე ყოველთვის შესაძლებელია არსებული ვითარებიდან მეტნაკლებად ოპტიმალური შევარჩიოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცოდეთ უნდა კარგად, რომ პარტიები დიდი ხნის განმავლობაში, როგორც ჩვენ თვითონ საზოგადოებაც, დიდი ხნის განმავლობაში იდეალური არ ვიქნებით, არც იდეალურთან მიახლოებული ვიქნებით, ჩვეულებრივი მოკვდაების, ჩვენებური რაღაცისტი სისუსტეებით და უბრალოდ ამ მათ შორის რაღაცნაირად, რაღაცა კრიტერიუმის მიხედვით უნდა მოვახერხოთ არჩევანებს, მივეჩუოთ ყოველ შემთხვევაში, რა დღეს იქნება, ხვალ იქნება, ოდესღაც გამოიღებ შედეგს. ბატონო ზედ, ვინაიდან ნორმამს ვენ ახსენა, რუსეთი იქნება მოკლედ რაღაც. რუსეთში ეს ხდება ზუსტად, რომ რუსეთში არ დამყარდება დემოკრატია, აი მართლობის პირობებში შეუძლებელია უბრალოდ. იქ არის ესეთი რაღაცა კონსოლიდირებული ავტორიტარიზმი დამყარდა რუსეთში, ამას არ არუარყოფს. და თქვა ის რამდენიმე პარტია, რომელიც შედის თქვა მართველი პარტიის გარდა, თქვა კომუნისტური პარტია კიდე ცალკე ასე თქვა სეგმენტია, და თქვა ჟირინოვსკი არ კიდე სხვა, ეს პრაქტიკულად არის ანტურაჟი მართველი პარტიისა, რომ შექმნას დემოკრატიული გარემო, ესე იგი ფორმალურად. რომ ესე იგი ფორმალური წესები დაცულია ყველაფერი, არის მრავალპარტიული პარლამენტი, ესე იგი ხალხი იღებს არჩევნებში მონაწილეობას, არ არის ერთპარტიული მართლობა, მაგრამ რა, შიგ თავში სხვა საუბარია რა, იმიტომ რომ აღმოჩნდება, რომ იმ პარტიების არომალობა არ არის დამოუკიდებელი, არ არის ავტონომიური, დამოუკიდებელია მართველ პოლიტიკურ ელიტაზე. ამიტომ უახლოეს მომავალში რუსეთში არ მგონი, ან საერთოდ ამ ფორმით რუსეთში თუ ოდესმე დემოკრატია დამყარებინა საერთოდ ეჭვმეპარება, მაგრამ ნუ შეიძლება შედარებით უფრო მოლიბერალურ ტიპის რეჟიმები ვიხილოთ ხოლმე მომავალში. თუმცა ეს ხა როდის იქნება, არამნარიც ვერამ ვერონერი იტყვის, იმიტომ რომ რუსეთი ცუდესტი რთული ქვეყანა საპროგნოზოდ. ამიტომ კი შეიძლება ჩვენი მეზობლები ხანდახან მათი ამ გავლენებით რაღაცა ეს თქო კულტურულ გავლენას ახდენენ ჩვენზე, რომ ეს ცდუნება გაუჩნდეს ადამიანს, რომ მე ვიქნები მართველი, თქვა იქ შევთვი რამდენიმე სატელიტურ პარტიას, მე დემოკრატიას გარეგნულად ვითამაშებ და ნუ ეს რაღაცა ძალაუფლებასაც შევინარჩუნებ. ჩვენ შემთხვევაში ჯერჯერობით ასეთი რა, ვინც გადაწყვიტა არ გაამართლა. ჩვენ თუ შევხედავთ ჩვენს 25 წლის ისტორიას, არა, რამდენიმე მართველი ძალა შეეცადა ასეთი პოლიტიკის თავს, არ გამოვიდა არაფერი კიდე. ერთმა მოიტანა რაღაცა ისეთი პრორადიკალური რევოლუცია, მეორემ საარჩინო რევოლუცია და ასე შემდეგ. და როგორც ჩანს, ჩვენთან ამ ტიპის, ასე ვთქვათ, მართველობის დამყარება ყველა, ესე ვთქვათ, პოლიტიკურ ძალას გაუჭირდება. მას არ ეყოფა რამდენიმე ტიპის რესურსი. არა, ბევრი რესურსი არ ყოფა მას. მას ჭირდება რაღაც რესურსები, რომ ასეთი მართლობა შეიქმნას, თქო, აზერბაიჯანში როგორ შეიქმნა. ვერ შეიქმნება ჩვენთან, იმიტომ არ არის ხო, ჩვენ შეიძლება რაღაც განსაკუთრებული ხალხი ვართ. ვითარება არ მისცემს მას ამის საშუალებას. ამიტომ თუ რომელმე პოლიტიკური პარტია გადაწყვეტს ასეთ რამეს და ის ჩათვლის, რომ მას შესწევს ამის ძალა, აი მაშინ იქნება ეს უკვე დამარცხებული. შეიძლება ეს 5 წლის მერე დამარცხდეს, მაგრამ არ არსებობს ის, რომ არ დამას. არ შეიძლება ასეთ რამ და არც გონია, რომ ჩვენთან ეს მოხდეს. და ვიდრე მეორე ტურის პერიპეტიებს მოკლედ მიმოვიხილავთ, ბატონო ზედ, ეგება რაღაც ყველა პოლიტოლოგს, ყველა ექსპერტს თხოვ ხოლმე, რომ აი მოსაზრება ამ თემაზეც გაგვიზიაროს. აი ჩვენ საზოგადოებამ რა თქმა უნდა არ უნდა დავთმოთ არც სიტყვის თავისუფლება, არ უნდა დავთმოთ არც დემოკრატიული ღირებულებები, იმიტომ რომ მართლაც ამაზე უკეთეს ჯერჯერობით არაფერი არ შეუქმნია კაცობრიობას და უნდა მიმართულებით გამიტანოთ. აი რა ბერკეტები, როგორ უნდა მართოთ ხელისუფლება? ეს არის უმთავრესი ემოცია ახლა. აი ეს კი გეთახმებით, რომ ხელისუფლებას არ არსებობს კარგი ხელისუფლება, მაშინ არის ეს კარგი, როდესაც ეს კარგი საზოგადოებრივი კონტროლით ხასიათდება. მაშინ ყველა ხელისუფლება პროდუქტიულია, მეტნაკლება. თუ ის ვერ გზნობს საზოგადოებრივ კონტროლს, თუ ესე ვთქვათ, დამონაკლის შემთხვევაში, არ ვიცი ხა რომელმა შეიძლება კეთილი დიქტატურა გამოჩნდეს, რომელიც საკუთარი ნებით რაღაც რაღაცები კარგი ჩხალებში გააკეთოს, მაგრამ ეს ხა ეს დამონაკლის ამბებია, თუ ისიც არის საერთოდ. არაფერ ჩვენ ვიყოთ ფხიზლად, კარგად გავაცნობიერეთ, რომ თავრობა არის ჩვენი დაქირავებული, კიდევ ერთხელ ბევრჯერ არის ნათქვამი, რა, ჩვენი დაქირავებული ხალხი. ეს არ არის რაღაცა ბჭყალებში ნაჩალნიკი, რომელიც ჯიბიდან ამოიღებს რაღაც ფულს და უნდა განმოგვაყაროს თავზე. აი არის ხშირად ესეთი შეხედულება, ბევრს გონია, რა, ბიზნა ივანიშვილი ერთ დღეს ამოიღებს, ვთქვათ, რაღაცა მილიარდებს, მილიონებს და უნდა თან აბავალდებულებთ, რომ ეს გადმოყაროს ამ ქვეყანაში და ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, რანდ, ესე იგი, რაც მაგრე აზრი. რაკის პიროვნება ახსენეთ, ის თავის წილს აკეთებს, ახლა ორ ნახევარ მილიარდიანი უშველებელი პროექტს იწყებს. ეს საერთოდ სხვა საკითხია, ჩვენ ხშირად უმოფილო ვართ იმის გამო, რომ კითხვა უჩნდება, ჩვენ აი მას ხომ ამდენი ფული აქვს და რატომ არ ხარჯებს? ესე იგი რა გამოდის, რომ ჩვენ
ვიყოთ, მუდმივად გავაღოთ, ბოდიშით მაბოდეთ გამოთქვა, გავაღოთ პირი, ვიღაცამ ლუკმა ჩაგვიდო, ჩვენ დავღეჭოთ, მე მადლობა გადავუხადოთ თუ არ ვიცი როგორ უნდა მოიქცეთ. არ არის აქ ამაში საკითხი, უნდა გესმოდეს ჩვენ კარგად, რომ ჩვენ ჩვენი სიფხიზლით, ჩვენი რაც გააზრებული მოქმედებით შეგვიძლია მთავრობა მართო და ამიტომ აი ბატონმა რომ აღხსენა რომ ვიღაცა თქვა პრემიების გამო აძლევს ვიღაცას ხმას და ეს აღარ იქნება. ხო, აღარ იქნება და სანამ და ეს გვექნება ჩვენ შეხედულება რომ მთავრობა მაბოდეთ გამოთქვაზე ნაჩალნიკია, უფროსია, რომელიც ვეფხისტყაოსანს როგორ უხვად გასცემდა რაღაცა ასე. როსტოვან მეფე, როსტოვან მეფე აღარ არის, დამთავრდა ესე იგი ძველი რაღაცა ეპოქა. არც თინათინი. ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ ხელშია ყველაფერი. თუ ჩვენ მიქნებით ფხიზლად, თუ ჩვენ მიქნებით ორგანიზებულად მოიქცევით, მაშინ ყველა ნელ-ნელა ჩვენ სასიკეთოდ განვითარდება ურთიერთობა. ხა რა თქმა უნდა, არის რაღაცა, რასაც ჩვეულებრივად საზოგადოება ვერ წყვეტს ხოლმე, რომელიც აგარევ ამბებზეა დამოკიდებული, მაგრამ ჩვენ ხელშია რა ესე იგი და ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ. ეს არის ალბათ რომ ესე იგი მეტი პატივი ცემთ თქვა პროფესიონალის ოსტატობა, ცოდნას, გამოცდილებას და არამედამაინც მეზობლობას, ბიზნესშულობას, კი, მეზობლობაც იარსებს, ბიზნესშულობაც იარსებს, ნაცნობობაც იარსებს, ეს არც დარგაქრება, მე ადამიანები ვართ და ბუნებრივია, მაგრამ ყველა საქმე არ შეიძლება ამ პრინციპით დავაწყოთ. თუ ყველა საქმეს ამ პრინციპით დავაწყოთ, არასდროს ჩვენ არ გვეყოლება ის თავრობა, ეხლა რომ ჩვენ წარმოგვიდგენია, იმიტომ ის თავრობა იქნება გამოხატულება იმ ტენდენციებისა, რაც არის საზოგადოებაში და თუ საზოგადოებაში ეს ტენდენციები აღარ იქნება, თავრობა დიზოლებული იქნება, რომ არ დაეყრდნოს ამ ვითარებას. ამიტომ რა ვიცი, ჩემი მოსაზრება უბრალოდ ასეთ იქნება, ძალიან ისე თქვა ლირულად რომ თქვა. და ის მეორე ტური გამართება. ტურში გამართება უკვე მე მგონი დაადგინეს არა 30. კი კი ამ 30-დან. დღეს გამოცხადდა 30. ჩემ ოლდინ ასეთია, უმრავლესობა დიდ უმრავლესობა გამორჯებს ალბათ ამ ტენდენცი ქართულ ოცნებას. ხო და ამაზე გვინდა ახლა თქვენი კომენტარი რომ არის მოსაზრებები რომ არ შეიძლება საშინელება იქნება თუ საკონსტიტუციო უმრავლესობით ამდენად არის. და ქნას ახლა მოსამორჩეველმა რა ქნას რომ არ მივიდეს ამ ჩვენებზე არ მისცეს ხმა არავის თუ როგორ უნდა გააკეთოს ესე იგი არ ვერაფერი ეს რაც მოცემულობაც აქვს იმ მოცემულობის მიხედვით მოიქცევა ამურჩეველი ამიტომ ესე იგი თუ რომელიმე პარტიის ხელში არა ეს საშინელება არის თუ არა რომ იყოს დაუშვათ საკონსტიტუციო უმრავლესობით საშინელება კიდევ ერთხელ არაფერი არ არის თუ აი რა უნდა ქნას მაშინ სხვა შემთხვევაში თქვა არ გვინდა რომ იყოს საკონსტიტუციო უმრავლესობა რა უნდა გავაკეთოთ ესე იგი მაშინ დაუჯდეთ სახლში ჩავშალოთ არჩევნები თუ ოპოზიციურ პარტიას უნდა მისცეს იმენი ხმა რომ მე ოპოზიციურ პარტიამ მოიპოვოს საკონსტიტუციო უმრავლესობა რა გამოვიდა აქედან ესე ვიღაცა უნდა მოიპოვოს ასე გამონდეს არა და ან მაშინ კიდევ ერთხელ უარს ვაცხადებთ პოლიტიკაზე უარს ვაცხადებთ ასე თქვა საერთოდ ყველაფერზე და ყველაფერი თავისით მოხდება ასე გვეგონება. არა, ეს როგორც ჩანს მიიღებს პარტი, ესე იგი, ქართულ ოცნებას საკონსტიტუციო უმრავლესობას. ამას ჩვენ უნდა შევეგუოთ, ახლა შეიძლება ჩვენ ეს არ მოგწონდეს, რაღაცა ნაკლოვანები მოუნახოთ, კი ბატონო, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, როგორც არის ისეა. ამიტომ თუ ჩვენ თქვა გეშინა დიქტატურისა თქვა რა, ცოტა საზოგადოება როგორც თქვა საზოგადოების სიფხიზლა უნდა გამოიჩინოთ სხვა პროცესებში უკვე. და თუ თქვა ჩვენ ხედავთ რომ თავრობა არ მედის იმ მემართულებით და თქვა რაღაცა ვიღაცის უფლებას ლახავს, ვიღაცის ქონებას იტაცებს, აი მაშინ უკვე საზოგადოება უნდა დაირაზმოს. შეხოთეშორის იგივე იმ პრემიებთან დაკავშირებით ჩვენ გვახსოვს როგორი რეაქცია მოყვა. თქვა უნდა, როგორ არა. ის ხელისუფლება ითვალისწინებდა საზოგადოების რჩევებსაც, კრიტიკასაც და იმედი ვიქონიოთ რომ ახლაც ასე იქნება და უფრო პირიქით აი მე შესაძლებელია თქვენ რა როგორ გავაზრიერო ჩვენი კონტროლის მეკეთე. ესე იგი ჩვენ ამ შემთხვევაში მუდმივად არ დაფასდა ესეც უკვე საქმე თავისუფალი სიტყვა რომ ჩვენ აქედან შეგვიძლია რა თქმა უნდა ჩვენ ვიცოდეთ ჩვენ გარანტირებული გვაქვს ნებისმიერი კანონმდებლობით სიტყვის თავისუფლება და არავინ არ დაგვაპატიბრებს არავინ არ დაგვიჭერს არ შეგვეშინდეს და თუ ჩვენ არ შეგვეშინდება თავისუფალი ეს თქვა ციტო აზრის გამოთქმის აუ ლოგიკური დასაბუთებული აზრისა მას უნდა თუ არ მინდა უნდა ნებისმიერი თავრები ითვალისწინებენ ხო თქვენ წარმოიდგინეთ სტალინის ტიპის დიქტატურაც კი ითვალისწინებდა ხანდახან ამ საზოგადოებრივ ტენდენციებს იმიტომ ყველამ კარგად იცის რომ თუ საზოგადოება საერთოდ მოწყდი ესე იგი რაც არ უნდა იდეალური მთავრობა იყო იქ ესე ვთქვათ კარგად ვერ წარმოთქვას საკუთარ მოღვაწეობას ამიტომ ჩვენი მოვალეობა ეს არის ამ შემთხვევაში ალბათ დიდი მადლობა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასისტენტ პროფესორი პოლიტოლოგი ზვიად აბაშიძე სტუმრობ და ღია სტუდიას ბატონ ზვიათ დიდი მადლობა უკვე მოგახსენეთ კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ მობზანების საინტერესო საუბრისთვის და თქვენთან ერთად უკვე ჩვენს მსმენელებს მინდა უთხრა მადლობა რომლებიც როგორც ყოველთვის დღესაც ძალიან საინტერესო ჩაგვერთვენ ძალიან საინტერესო მოსაზრებები გაგვიზიერეს კითხვები დაგვისვეს ვინც ვერ დაგვერეკა და გვისმენა მათაც ყველას დიდი მადლობა ნათი არველაძე ლელა ვაშაკიძე ინგა გურგენაძე და გიორგი ჩოკოშვილი მუშაობთ გადაცემაზე გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით თქვენთვის ღია სტუდია გაიღება ხვალ ნახოთ.
Радиостудия.